პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირება ეს არის გზა, რომელიც საშუალებას გვაძლევს შევაფასოთ პროგრამული პროდუქტის ხარისხი, ანუ რამდენად ხარისხიანად მუშაობს ის. გარდა ამისა, პროგრამული პროდუქტი მომხმარებლისთვის უნდა იყოს მარტივად გასაგები და გამოსაყენებლად მოსახერხებელი. უფრო და უფრო ბევრი კომპანია, რომელიც ქმნის პროგრამულ პროდუქტებს, იაზრებს, რომ ეფექტური კონკურენტუნარიანობის მიზნით მნიშვნელოვანია პროგრამული პროდუქტების მაღალი ხარისხის უზრუნველყოფა. კომპანიის იმიჯისთვის და სანდოობისთვის აუცილებელია, რომ მის მიერ შექმნილი პროგრამული პროდუქტი მუშაობდეს გამართულად, ხარვეზების გარეშე. დღესდღეობით კომპანიები აქტიურად ეძებენ არა მხოლოდ გამოცდილ, არამედ დამწყებ ტესტერებსაც. შესაბამისად, ვისაც აინტერესებს ამ პროფესიის დაუფლება და სურს თავი დაიმკვიდროს ტექნოლოგიების სფეროში, დასაქმება ნამდვილად არ გაუჭირდება. მით უმეტეს, რომ კურსის თეორიული ნაწილი დაფუძნებულია ISTQB სილაბუსზე, მსოფლიოში ყველაზე წარმატებულ სქემაზე. გარდა ამისა, სალექციო კურსის დასრულების შემდეგ წარმატებული სტუდენტები ლექტორისგანაც მიიღებენ რეკომენდაციას. Smart Academy-ის კურსდამთავრებულები ინტენსიურად საქმდებიან როგორც ქართულ, ასევე უცხოურ ბაზარზე. სალექციო კურსის დასრულების შემდეგ აქტიური სტუდენტები მალევე უერთდებიან ისეთ წამყვან კომპანიებს, როგორიც არის TBC, ვების საქართველო, EPAM-ი, Space-ი, SmartWeb-ი, Singular-ი, OzoriX-ი და მრავალი სხვა. კურსი მოიცავდა თითქმის ყველაფერს, რაც ჩვენ დამწყებ ტესტერებს გამოგვადგებოდა. განსაკუთრებით კი მომეწონა ის მაგალითები, რაშიც ლექტორს თავად ჰქონდა გამოცდილება და რაც ყველაზე ხშირია ამ სფეროში. რაც ყველაზე მთავარია, ეს კურსი დაფუძნებული იყო საერთაშორისო ორგანიზაცია ISTQB-ის პრინციპებზე დაყრდნობით და როდესაც მართ საერთაშორისო გამოსვლას ვაბარებდი, ძალიან დამეხმარა ის, რომ ეს ყველაფერი ჩვენს ენაზე მქონდა გააზრებული. ვთვლი პირადად ლელას დამსახურებაა, რომ ეს კურსი ასეთი წარმატებულია დღესაც და წინასწარ არის დაჯაშნული ჯგუფში მომდევნო ადგილები. მისი გადმოცემის უნარი არის ისეთი მკაფიო, ზუსტი და ნათელი, რომ ნებისმიერი სფეროს წარმომადგენელიც კი ადვილად გაიგებს მის ახსნილს. მისი მეგობრული და ღია დამოკიდებულება არის საოცარი სტუდენტების მიმართ. დღესაც კი, როდესაც რაიმე რჩევა ან დახმარება მჭირდება, ის დაუზარებლად პასუხობს ნებისმიერ კითხვაზე. კურსზე მიღებული ცოდნით პირველივე გასაუბრება, რომელიც Smart Academy-ამ დამინიშნა ერთ-ერთ კომპანიასთან, წარმატებით გავიარე და ამჟამად ვმუშაობ EPAM ჯორჯიაში ხარისხის უზრუნველყოფის ინჟინრად. ასევე წარმატებით გავიარე ISTQB-ის საერთაშორისო გამოცდა და ვარ სერტიფიცირებული ტესტერი. კურსი არა მარტო გეხმარება ზოგადად წარმოდგენა შეიქმნა რა არის ტესტირება, არამედ გათვიცნობიერებინებს რა უნარები და თვისებები გჭირდება იმისთვის, რომ იყო კარგი ტესტერი. კურსი მოიცავს როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ ნაწილს, რაც ვთვლი, რომ ძალიან სასარგებლოა შემდგომში ტესტირების პროცესის სწორად და თანამედროვე მიდგომების გამოყენებით განსახორციელებლად. ძალიან დასაფასებელია ლექტორის თავდადება საქმისადმი, თუ როგორი ყურადღებით და პასუხისმგებლობით უძღვება ის თითოეულ შეხვედრას, ვგულისხმობ მის დამოკიდებულებას როგორც კურსთან, ასევე თავად სტუდენტებთან. პირველივე დღიდან ის ხდება შენი მთავარი მოტივატორი, რომ უფრო და უფრო მეტი მოინდომო და გახდე ძალიან წარმატებული ამ პროფესიაში. პირადად მე Smart Academy-აში გავლილი ციფრული პროდუქტების ტესტირების კურსი დამეხმარა საბოლოოდ გადამეწყვიტა პროფესიის შეცვლა და თავი IT სფეროში გამომეცადა. რაც შეეხება მიღებული ცოდნის გამოყენებას, მისი გამოყენება შეგიძლია ყოველდღიურ საქმიანობაში. მაგალითად, როდის დაიწყო ტესტირების პროცესი, რომელი აქტივობები გამოიყენო პროდუქტის გასატესტად, ტესტ ქეისის გაწერა ჯობს თუ ჩექლისტის, როგორ შეამცირო გასატესტი მნიშვნელობები და მაქსიმალურად მოკლე ვადაში გატესტო პროდუქტი ეფექტურად და სხვა. ამჟამად ვმუშაობ საერთაშორისო კომპანია Singular-ში ხარისხის უზრუნველყოფის ინჟინრის პოზიციაზე და კურსიდან მიღებულ ცოდნას ვიყენებ ყოველდღიურ საქმიანობაში. მიუხედავად იმისა, რომ ტესტირების მიმართულებით უკვე მუშაობდი Space-ში, ვიცოდი, რომ ჩემი ცოდნა არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ სრულყოფილი ტესტერი ყოფილიყავი, რაშიც ძალიან დამეხმარა ლელას ტრენინგები Smart Academy-ის. ვთვლი, რომ ჩემში პროფესიონალიზმის ამაღლებისთვის აუცილებელი იყო. ამ გზას ვურჩევ ყველა იმ ადამიანს და ყველა იმ მომავალ ტესტერს, ან თუნდაც მიმდინარე ტესტერს, რომ თავიანთ პროფესიონალიზმშიც დარწმუნდნენ და თავიანთი საქმეც შესაბამისად კარგად გააკეთონ. კურსის გავლა შეუძლია ნებისმიერ მსურველს, რომელიც დაინტერესებულია ციფრული პროდუქტების ტესტირებით და განვითარებაზეა ორიენტირებული. ვისაც აქვს მდიდარი წარმოსახვის უნარი, არის დეტალებზე ორიენტირებული, ცნობისმოყვარე და კარგი კომუნიკატორი.